ten patis nuagebt, Christes. Im მოქმედებას, რომელიც მან თავის დროზე აღასრულა, მიიღო რომ ადამიანური ბუნება, ჩავიდა მდინარე იორდანეში, წყალი განსმინდა, დააწეს ახალი აღთქმის პირველი საიდუმლოება ნათლისღებისა, რაც არის ჩვენი სამოთხეს შემყვანებელი კარი და რაც არის ჩვენი ცოდვათა მოტევების საშუალება. გილოცავთ ამ დღეს. ტრადიცია, ტრადიცია, ბათუმს მნიშვნელობა არ აქვს. ყველა უნდა მიიღოს მონაწილეობა, ყველა უნდა მოვიდეს, ყველა მორწმუნე უნდა ჩავიდეს სკოლაში და ვიცი, გაძლიერდეს. ყველას გილოცავთ, მრავალს დაესწართ, დიდება უფალს, რომ შეძელით კიდევ ერთხელ.